ქალბატონო კომიტეტის თავმჯდომარე, ბატონო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, ძვირფასო დეპუტატებო, სტუმრებო, მოგესალმებით ყველას. ჩვენ დღეს აქ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს ვიხილავთ, როგორც უკვე ითქვა. ჩვენ გახსოვთ ყველას, როდესაც ეს თავრობა მოვიდა ხელისუფლებაში, პირველი ნაბიჯი, რაც გადავდგით, იყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დეპოლიტიზაცია, რითაც უზრუნველყავით ის, რომ პოლიტიკა აღარ არის ჩართული ამ ორგანოს საქმიანობაში და, ასე ვთქვათ, დავიწყეთ, პირველი ნაბიჯი გადავდგით იმ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი მიზნისკენ, რასაც ქვია საქართველოში დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სასამართლოს შექმნა. ისეთი დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სასამართლოს სისტემის შექმნა, რომელიმე პირზე და პირებზე კი არ არის დამოკიდებული, არამედ არსებობს სისტემა, რომელიც ვერ იქნება შეცვლილი რომელიმე სხვა მთავრობის მიერ, რადგან სისტემა არის აწყობილი, ფუნქციონირებს, არის ნეიტრალური და თავისუფალი პოლიტიკისგან. ეს არის ამ მთავრობის მიზანი, რომ გააძლიეროს ინსტიტუტები და ისეთი ინსტიტუტები დატოვოს, როდესაც წავა ხელისუფლებიდან, რომელსაც ვერ გადააკეთებს რომელიმე დროს შემთხვევით ხელისუფლებაში მოხვედრილი ცუდი მთავრობა, თუ კი ასეთი როდესმე კიდევ მოხდა ჩვენი ისტორიის მანძილზე, როგორც ეს მოხდა 2003 წელს. მე შეგახსენებთ და მადლობა მითხრა უთხრა საჯაროდ აქ მყოფ დეპუტატებს, მართველ კოალიციას, რომ თავიდან, როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, აზრები გაიყო. ერთი ნაწილი მხარს უჭერდა იმას, რომ ეგრეთ წოდებული გირგვლიანის მოსამართლეები, მიშას მოსამართლეები, კუბლაშვილის მოსამართლეები სამაგალითოდ დაგვესაჯა, გაგვეშვა შინ, ან ჩაგვესვა ციხეში. მეორე ნაწილი მხარს უჭერდა უფრო მომავალზე ორიენტირებულ პოლიტიკას გარდაქმნის, ნაბიჯ-ნაბიჯ რეფორმირების და მოსამართლეებისთვის კარგი კანონების მიცემის, იმისთვის, რომ ჩვენ არ გაგვემეორებინა ის, რაც გააკეთა თავის დროზე იუსტიციის მინისტრმა სააკაშვილმა, როდესაც ეგონა, რომ სასამართლოს რეფორმას ატარებს და რეფორმა დაარქვა ადამიანების წინააღმდეგ ბრძოლას. ეს პოლიტიკა შემდეგ გაგრძელდა და ამ ადამიანების წინააღმდეგ ბრძოლაში მოყვა არაერთი მოსამართლე, რომელიც არ უნდა მოყოლილიყო ამ ბრძოლაში, და ამის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითი ამ უსამართლო და ცუდი ბრძოლის გახლავთ ამჟამინდელი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, რომელსაც გვახსოვს ეს ვითომ რეფორმატორები როგორ მოიქცნენ. ჩვენი პოლიტიკა ეს არ იყო. დებატში და დებატების გზით ყველას გვახსოვს, ავირჩიეთ სწორი გზა. რეფორმის სწორი გზა არის კანონებით რეფორმა, თუმცა, რა თქმა უნდა, და ამ შემთხვევაში ჩვენი და ქალბატონი ნინოს აზრები აბსოლუტურად ემთხვევა, კანონებით რეფორმა ერთის მხრივ და უფლებამოსილებების განუახლებლობა იმ მოსამართლეებისთვის, რომლებმაც თავი ვერ წარმოაჩინეს წარსულში თავისუფალ მოსამართლეებად. ამიტომაც მე მინდა მივესალმო სულ რამდენიმე დღის წინ მიღებულ გადაწყვეტილებას იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომელმაც მაგალითად გადაწყვიტა, რომ და რა კი უკვე ყოფილი მოსამართლეა, მე ამაზე ვისაუბრებ, ბატონი ირაკლი ადეიშვილისთვის აღარ განეახლებინა სასამართლო უფლებამოსილება. დიახ, ეს არის მოსამართლე, რომელიც და მე ეს თუ სხვას ვის მე კარგად მახსოვს, სტრასბურგის სასამართლოში ბრძანდებოდა წარმოვლენილი წინამთავრობის მიერ და ამტკიცებდა, რომ სანდრო გირგვლიანი არავის მოუკლავს, ის ბუჩქებზე წაიქცა და ამგვარად გამოიჭრა ყელი შემთხვევით. დიახ, ასეთი მოსამართლეები უნდა წავიდნენ, მაგრამ ეს ვერ იქნება მოსამართლეზე ძალადობის პოლიტიკა. მათ უბრალოდ უნდა მიცეთ საშუალება, რთულია, მაგრამ დაასრულონ ვადა, მაგრამ ნუ რავინი ოცნებებს იმაზე, რომ სამუდამოდ გადაინიშნებიან. შესავლის ბოლოს მინდა ისიც შევახსენო ჩვენ საზოგადოებას, რომ უზენაესი სასამართლოს წინა თავმჯდომარე ამ მოსამართლებს, მათ შორის გირგვლიანის მოსამართლებს, პირდებოდა, რომ ისინი, როდესაც 10 წელს ამოწურავდნენ,
გადაინიშნებოდნენ სამუდამოდ. ეს ვერ მოხდება და ამის პირობას მე გაძლევთ ჩემს ასე ვთქვათ სხვა თანამებრძოლებთან ერთად. დაასრულონ ამ მოსამართლებმა თავიანთი ვადა, მაგრამ ისინი ვერ გახდებიან მუდმივად ჩვენი შვილების ბედის გადამწყვეტები, იმიტომ რომ მათ დაამტკიცეს, რომ ამის უნარჩვევები არ გააჩნიათ, რბილად რომ თქვა. აი ამ პროცესში ვართ და მე მინდა ამ შესავლის სახით ყველა იმ მოქალაქეს, რომელიც გვისმენს არამხოლოდ თბილისში და დიდ ქალაქებში, არამედ სოფლადაც, ვუთხრათ, რომ ჩვენ აქ რაღაც რთულ სამართლებრივ ნორმებზე კი არ მსჯელობთ, რომელზე საუბარიც იურისტებს ერთმანეთში გვიხარია და იურისტები თქვენი ცით მოსასმენად ძალიან მოსაწყენი ხალხია, არამედ საუბრობთ იმაზე, თუ როგორ ავაწყოთ ჩვენი მომავალი თაობებისთვის სასამართლო. რას ითვალისწინებს ეს მესამე ტალღა? პირველი ტალღა იყო დეპოლიტიზაცია, მეორე ტალღა იყო შეფასების სისტემის კრიტერიუმების შემოტანა კანონით. ამაზეც ბევრმა გაგვაკრიტიკა ქვეყნის გარეთ, მაგრამ თავარია რას ფიქრობთ ქვეყნის შიგნით. ქვეყნის შიგნით ჩვენ ვფიქრობთ, რომ დიახ, მოსამართლე სანამ სამუდამოდ დაინიშნება 3 წლის განმავლობაში, უნდა შეფასდეს. შეფასდეს არა გარეშე პირების მიერ, არამედ მხოლოდ მხოლოდ მიუკერძოებელი და დეპოლიტიზირებული იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ. მესამე ტალღა, მე ასევე ძახი, იყო რევოლუციური პროექტი და კიდევ ერთხელ მრავალი მადლობა პარლამენტს, რომ ხარი დაგვიჭირეთ, შემოვიღეთ ჩვენ ჩვენი ბავშვებისთვის არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი და არც ერთი მთავრობის ხელში მომავალში აღარ იქნება შესაძლებელი, იმიტომ რომ ეს კოდექსი და ინსტიტუტი არსებობს, რომ რომელიმე ბავშვი, იმიტომ რომ მურაბა მოიპარა, მრავალი წლით ჩაჯდეს ციხეში. ახლა მოვედით უკვე ამ, როგორც ქალბატონმა ეკამ ბრძანა, ალბათ ყველაზე, ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ეტაპზე. ეს არის აი ეს რეფორმა, რაც თქვენს წინაშე დევს. რას ითვალისწინებს ეს რეფორმა? რა თქმა უნდა, ამ რეფორმის თანახმად აქ უკვე ითქვა, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების ოდენობა დაადგინოს კანონმა. დღემდე არავინ ეკითხებოდა კანონმდებელს, რამდენი მოსამართლე უნდა ჰყავდეს უზენაეს სასამართლოში ჩვენს ქვეყანას. ამას შეიკრიბებოდა პატარა ჯგუფი კუბლაშვილის მეთაურობით და გადაწყვეტდნენ, რომ აი მოდი დღეს იყოს 14, ხვალ იყოს 13 და ამჟამად თუ არ ვწდები, გვყავს 16 უკვე უზენაესი სასამართლოს მოსამართლე. არავინ იცის რა იქნება მერე. ჩვენ გთავაზობთ ბატონო და ქალბატონო დეპუტატებო, რომ ეს თქვენ გადაწყვიტეთ. აი ამ პროექტით, რასაც ჩვენ გთავაზობთ მთავრობა, ჩვენ ვთქვით, რომ ალბათ კანონით რომ დადგინდება, ამ რიცხვზე შევჯერდეთ და იყოს უზენაეს სასამართლოში 28 მოსამართლე. მე ხაზგასმით მინდა ასევე გითხრათ ის, რაც რა თქმა უნდა იცით, მაგრამ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია, რომ ის რეფორმა, რაც თქვენს წინაშე დევს, ეს არ არის ერთი, ორი ან სამი ადამიანის მიერ შემუშავებული რეფორმა. ეს არის რეფორმა, რომელიც წელიწადზე მეტი დროის განმავლობაში მუშავდებოდა მრავალ საკონსულტაციო საბჭოში, მათ შორის სისხლის სამართლის რეფორმის საბჭოში, რომელშიც პარლამენტიც არის ჩართული, იყო გაგზავნილი ვენეციის კომისიაში. და როდესაც ქალბატონ ნინო გვენეტაძე თქვენ აიჩიეთ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ, შემდეგ უნდა ვთქვა ღიად იუსტიციის სამინისტრომ ტემპი შეანელა, რადგან ახალი ხელმძღვანელი გაუჩნდა მართლმსაჯულებას და ჩვენ რამდენიმე თვე უკვე ქალბატონ ნინოსთან ამ რეფორმის კიდევ ერთხელ გადასინჯვას, გადახედვას, დახვეწას მოვანდომეთ, რომ მისი ჩართულობითაც ყოფილიყო ეს რეფორმა შემუშავებული. ამიტომ თქვენს წინაშეა რეფორმა, რომელიც ყველასთან არის გავლილი სალაპარაკო ენაზე, რომ თქვა, და ახლა უკვე თქვენ დონეზე გაუმჯობესდება და დაიხვეწება. ესე იგი, კანონით დადგინდეს, რამდენი უზენაესი მოსამართლე უნდა ყავდეს ქვეყანას და არა თვითონ დაადგინონ რამდენი იყონ, და 28 წევრი არის შემოთავაზებული. მე დიდი იმედი მაქვს, რომ როდესაც ეს მოხდება, ქალბატონ ნინო, ჩვენ უკვე მერე შევძლებთ ვიზრუნოთ იმაზე, რომ სწორედ უზენაესი სასამართლოს ამ გაფართოებულმა შემადგენლობამ გამოასწოროს ასევე წარსულის შეცდომებიც, რისი რესურსიც აქამდე თქვენ არ გქონდათ. მეორე სიახლე არის ის, რომ უზენაესი სასამართლოს პლენუმში აღარ შევლენ სააპელაციო სასამართლოების თავმჯდომარეები,
რადგან უზენაესი სასამართლო არის უზენაესი სასამართლო და მის პლენუმში შევლენ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები. მე რამდენადაც ვიცი ის, რომ წარსულში ჩვენმა წინამორბედებმა სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარეობით შეიყვანეს უზენაესი სასამართლოს პლენუმში, ეს უფრო პოლიტიკურ მიზნებს ემსახურებოდა, რომ რაღაც გარკვეული გადაწყვეტილებების მიღება ყოფილიყო გაადვილებული თუ შესაძლებელი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველა ქვეყანაში ასეა, რომ მოცემული სასამართლოს პლენუმს, რაც არის სრული შემადგენლობის სხდომა, უნდა იყოს სრული შემადგენლობის და არა გარედან მოსული სხვა სასამართლოდან მოსული პირების შემადგენლობა. ეს არის მეორე შემოთავაზება. მესამე შემოთავაზება, რომ აი ამგვარად რეფორმირებული პლენუმის სხდომები იყოს საჯარო, რაც ნებისმიერი თქვენთვის, საზოგადოებისთვის, ჩვენთვის გახდის შესაძლებელს, რომ დაინტერესებულმა პირებმა სხდომებზე განხილული საკითხების შესახებ ინფორმაცია მიიღონ, რაც აქამდე, ასე ვთქვათ, თუ არ ჩავთვლით რამდენიმე ბოლო თვეს, იყო დახურული, არც ვიცოდით, როდის იკრიბებოდნენ, რაზე მსჯელობდნენ და ასე შემდეგ. რომ ეს იყოს ღია და ხელმისაწვდომი თვითონ სხდომაც და ასევე ინფორმაციაც. ეს არის იმ ლოგიკის გაგრძელება, რაც ჩვენ 2013 წელს დავიწყეთ. კერძოდ, თქვენ გახსოვთ, რომ რეფორმის პირველი ტალღის ფარგლებში ჩვენ მედია დავაბრუნეთ სასამართლო დარბაზებში და დღეს თუკი ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ რომელიმე მოსამართლე არ არის მაინდამაინც კვალიფიციური, რომელიმე ადვოკატს ალბათ არ უნდა ჰქონდეს ადვოკატის სტატუსი, ასე ფიქრობს მოქალაქე, როცა ეკრანში ცხერის, ან რომელიმე პროკურორს სჭირდება გადამზადება, ამას ვხედავთ საზოგადოებას სწორედ იმ რეფორმის წყალობით, რაც არის მედია სასამართლო დარბაზში. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მივეცით საზოგადოებას კრიტიკოსის ფუნქცია და ვერავინ იტყვის იმას, რომ სასამართლო, იმიტომ რომ ხელშეუხებელია, მისი კრიტიკა არ შეიძლება და საზოგადოების კონტროლიდან უნდა იყოს გასული. თავისუფალი სასამართლო, რა თქმა უნდა, უკონტროლო სასამართლოს არ ნიშნავს. ამიტომაც გვინდა პლენუმის სხდომები იყოს უფრო საჯარო, გამჭვირვალე და რა თქმა უნდა, ეს ის პრინციპია, რასაც მისი წინამორბედისთვის იყო გაუგებარი, როცა ამას ვუხსნიდი, მაგრამ ქალბატონი ნინო ამაში არის ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, ერთსულოვანი. და ამას ადასტურებს თუნდაც დღეს რა მეთოდითაც იმართება უკვე იუსტიციის საბჭოს სხდომები. მეოთხე სიახლე არის ის, რომ ჩვენ აბსოლუტურად ვცვლით, და ეს არის პრაქტიკულად ძალიან დიდი სიახლე, რამაც დიდი ნებათაღელვაც გამოიწვია სასამართლოს შიგნით, საზოგადოებაში, ყველა დაინტერესებულ პირში. ეს არის ის, რომ როდესაც ეს რეფორმა თუ შევა, თქვენი ნება იქნება ძალაში, საქართველოში რაიონულ და სააპელაციო სასამართლოების თავმჯდომარეებს ვეღარ დანიშნავს იუსტიციის უმაღლესი საბჭო. დღეს ზემოდან, ანუ იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან ინიშნებიან რუსთავის სასამართლოს თავმჯდომარე, თბილისის სასამართლოს თავმჯდომარე და ასე შემდეგ. ჩვენი შემოთავაზებაა, რომ თუ კი მივდივართ ევროპისკენ, წავიდეთ ევროპისკენ და გთავაზობთ ასეთ წესს, რომ თვითონ სასამართლოების თავმჯდომარეებმა აირჩიონ თავიანთი თავმჯდომარე, სასამართლოს წევრებმა აირჩიონ თავიანთი თავმჯდომარე გარკვეული ვადით. თავიდან ჩვენ ქონდა 5 წელი, მე ვთქვით, რომ 3 წელი, მაგრამ ეს ვადა პრინციპში არ არის მნიშვნელოვანი, ამას ხაზს უსვამ, რაიმე ესეთი პოზიცია ჩვენ იქნება ეს 3 თუ 5 წელი, ეს თქვენ გადაწყვიტეთ, მაგრამ მთავარია, რომ ეს იყოს არჩევითი, ახლა 10 და 15 და 50 წელი ვერ იქნება, მაგრამ მოკლე გონივრული ვადა, რაც საშუალებას მოგცემს, რომ მოსამართლეებმა თვითონ გადაწყვიტონ, ვინ იქნება მათი თავმჯდომარე. ასე არის, მინდა გითხრათ, სტრასბურგის სასამართლოში და ეს საშუალებას აძლევს მაგალითად ის, რაცაც მე 10 წელი ქუყურე, რომ პალატა იკრიბება თვითონ წყვეტს, ვინ იყოს პირველი მათ შორის დროებით. და შემდეგ უკვე სხვა ხდება პირველი მათ შორის დროებით. ეს შიდა დემოკრატიულ პროცესებს გააჯანსაღებს სასამართლოში და რაც ყველაზე მთავარია, აღმოფხვრის შემდეგ პრობლემას.
დღეს საქართველოში სასამართლოები, რაიონული საქალაქო და სააპელაციო სასამართლოები ისე იმართებიან, როგორც სამინისტროები. დიახ, სამინისტრო არის მკაცრად იერარქიული სისტემა, დიახ, სამინისტროს ხელმძღვანელობს და უნდა ხელმძღვანელობდეს ერთი პირი, მაგრამ სასამართლო არ არის სამინისტრო. სასამართლოში უნდა იყოს შიდა ჯანსაღი პროცესები და არა იერარქია კონკრეტული საქმების განხილვისას. რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ როდესაც მე ვარ იგითი მოსამართლე, ვიხილავ საქმეს, არ უნდა მევალებოდეს, წავიდე და აზრი ვკითხო, როგორ გადავწყვიტო ესა თუ ის საქმე ჩემს უფროს. მოსამართლეს არ ყავს უფროსი. მოსამართლე არის დამოუკიდებელი ინდივიდი, რომელიც თვითონ წყვეტს საქმეს და არ ეკითხება რა გადაწყვეტილება მიიღოს საკუთარი სასამართლოს თავმჯდომარეს. ამიტომაც ამ მეთოდით, რომელიც არის თანამედროვე მეთოდი, ჩვენ გთავაზობთ, რომ სასამართლოს თავმჯდომარეები იქნენ არჩევითი. მე ცნობილი ვარ, როგორც ასე ვთქვათ, რომელი კულტურული სიტყვა ვთქვა, არ ვიცი, მკაცრ სიტყვი, მკაცრად რუსლანს ეცინება, მკაცრად, მკაცრი ხელით მომხრე, ასე მიპოვე, მკაცრი ხელის მომხრე, როდესაც საქმე ეხება სასამართლოს რეფორმას. იმიტომ რომ ამ სასამართლომ ჩვენ ძალიან ბევრი უბედურება გაგვატარა და ამაში რა თქმა უნდა დამეთანხმება ყველა ის ადამიანი, ვინც ბრძოლის მეორე ხაზზე ვიდექით მრავალი წელი. ამ სასამართლომ ჩვენი ბევრი უბედურება გაგვატარა, ამიტომაც მე ვარ და ვიყავი მკაცრი ხელის მომხრე, მათ შორის ამ თემაზე. და პირველად პროექტში, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ, ეწერა, რომ არჩევითი გახდეს სასამართლოს თავმჯდომარის პოზიცია და ის, ვინც ამჟამად ბრძანდება სასამართლოს თავმჯდომარე, შეუწყდეს უფლებამოსილება და აირჩიონ ახალი. თუმცა ამას მოჰყვა ძალიან დიდი ჩემი კრიტიკა ვენეციის კომისიისგან, ოფიციალური, არაოფიციალური, და მითხრეს, რომ მკაცრი ხელი კარგია, მაგრამ თლად ასეთი მკაცრი ხელიც არ ვარგა. ამიტომაც ფრანგები ამბობენ, რომ მხოლოდ უგონონი არ იცვლიან აზრსო, და მე ეს გავითვალისწინე, არ მომწონს მე თვითონ, მაგრამ გთავაზობთ, რომ ჩვენი მომავლისთვის მართლაც ჯობს. ამ თავმჯდომარებმა, რომლებსაც ქალბატონინო ალბათ მე თუ შეეკითხებით, ვადები ჩემზე კარგად იცის, ზოგს მომავალი წლის დასაწყისში, ზოგს მომავალი წლის შუაში, ზოგს შემდეგ უმთავრდება ვადა. ჩემო თავაზებაა, რომ დაედაუსრულდეთ მათ ვადა, მომავალი თაობა მაინც მათ ალბათ კარგად არ გაიხსენებს და შემდეგ უკვე აირჩიონ მოსამართლეებმა თავიანთი თავმჯდომარეები. აი ეს არის გულახდილად პრეისტორია ამ საკითხის, რომელზეც არაერთმა ადამიანმა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა აზრი გამოთქვა, მაგრამ ალბათ მართლაც ასე ჯობს მოსამართლეს ვცეთ პატივი, მიუხედავად, რომ მან არ გვცა პატივი და არცა პატივი წლების მანძილზე საკუთარ მანდიას. შემდეგი, ძალიან მნიშვნელოვანი ორი საკითხია. ერთი არის საქმეების ავტომატურად, ანუ ბრმად განაწილების წესი. დღეს როგორ ხდება? როდესაც საქმე შემოდის სასამართლოში, არ ვიცით, როგორ დაწილდება საქმეები. მე მაგალითად არ ვიცი. მაქვს მხოლოდ გონივრული ეჭვი, რომ სანამ ბატონი ვიღაც, იმიტომ რომ ქალი თავმჯდომარეები არ გყავთ, ხომ? არ გყავთ. ბატონი ვიღაც, ანუ სასამართლოს თავმჯდომარე, თავისი თაგვით, ანუ მაუსით, არ დააკლიკებს კომპიუტერზე, რომ ამადა მოსამართლემ განიხილოს ესა და ეს საქმე, ამ დროს მას არავინ არ ეკითხება, არ უნდა ეკითხებოდეს, საქმე ვერ მოხვდება მოსამართლესთან. ეს იწვევდა წლების მანძილზე რას? რომ მაგალითად გირგვლიანის საქმეს იხილავდა ჩემია. როგორ მოხვდა ჩემიასთან გირგვლიანის საქმე? სდუმს ამაზე ისტორია. გვაქვს მხოლოდ გონივრული ეჭვები. აი ეს რომ, და მერე მან გადაწყვიტა, რაც გადაწყვიტა, და ალბათ იმიტომ რომ ასე გადაწყვეტდა, ამიტომაც მოხვდა მასთან ეს საქმე. ეს რომ აღარ იყოს მომავალში კულტურა, იმიტომ რომ ჩვენი მომავალი თაობები იმსახურებენ უკეთეს, მაგრამ კარგია, რომ ჩვენც მოგვესწრება ეს ახალი სასამართლო. გთავაზობთ ასეთ რამეს, რომ პრაქტიკულად იმას, რაც არავის არ გამოგვიგონია, ეს არსებობს გერმანიაში ყველაზე დახვეწილი ფორმით და სხვა ქვეყნებშიც ასეა.
საქმეები განაწილდეს ელექტრონული წესით, ანუ ავტომატურად. ელექტრონული სისტემა, უნდა ვთქვა და ქალბატონ ნინოს არ ეწყინება. დღეს მართსაჯულების სისტემა არის ერთ-ერთი ყველაზე ჩამორჩენილი ელმართველობაში. ყველა სამინისტრო, აღმასრულებელი ხელისუფლება თვით, რაიონებში, მუნიციპალიტეტებში ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს და ელმართველობა მკვიდრდება, მაგრამ სასამართლოს, იმიტომ რომ ასეთი იყო ბატონი კუბლაშვილის ნება, არ წამოყვა ამ რეფორმირების პროცესში. დღეს პროგრამა ელექტრონული არ არსებობს და ამას ალბათ რაღაცა დრო დაჭირდება, რომ ეს პროგრამა შეიქმნას. თუმცა მე ვიცი, რომ პროექტი უკვე ქალბატონმა ნინომ დაიწყო ევროსაბჭოსთან, არიან ჩართული სხვადასხვა ექსპერტები, რომ ეს პროგრამა ელექტრონული შეიქმნეს. რომელსაც, რა თქმა უნდა, ექნება თავისი ლოგიკა, რის მიხედვით როგორ განაწილდება საქმეები, მაგრამ ეს იქნება, რაც თავია, ბრმა, ავტომატური. სისტემა განაწილებს მოსამართლეზე საქმეს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მექანიზმი კორუფციის წინააღმდეგ სასამართლოში. მე არ მინდა არავინს დავადანაშაულო არაფერში, მაგრამ ალბათ კარგი იქნება, თუ ზოგიერთი ძალოვანი სტრუქტურა მეტ ყურადღებას გამოიჩენს, როგორ ნაწილდება და როგორ იხილება ზოგიერთი საქმე დღეს სასამართლოში. რა თქმა უნდა, მე არაფერს არ ვამტკიცებ. არსებობს მოქალაქეთა მხრიდან კითხვის ნიშანი. ეს კითხვის ნიშანი არსებობს განსაკუთრებით სამოქალაქო საქმეებზე. კითხვის ნიშნები რომ აღარ არსებობდეს, იმიტომ რომ კითხვის ნიშანი ვნებს სასამართლოს რეპუტაციას, ჩვენ გთავაზობთ ბრმად ელექტრონული წესით განაწილდეს საქმეები და ეს იქნება კორუფციის საბოლოოდ დამარცხების, პოტენციური კორუფციის, რომელიც შეიძლება არსებობდეს იქ, სადაც ადამიანები არიან, კორუფციის საფრთხე ყოველთვის არის სასამართლოში. თუ მე ძალიან ბევრს ვლაპარაკობ, გამაჩერეთ. შემდეგი ცვლილება, რაც არის ასევე რევოლუციური, მდგომარეობს შემდეგში. ჩვენ გვახსოვს 9 წლის განმავლობაში, როდესაც მავანი, მათ შორის ჩემი წინამორბედი, შეამჩნევდა, რომ რომელიმე მოსამართლე არ იქცევა კარგად, ანუ აპირებს საქმე გადაწყვიტოს დამოუკიდებლად, ეს ცუდ ტონად ითვლებოდა მაშინ, აიღებდნენ და ამ მოსამართლეს გადაასახლებდნენ. გადასახლებას ერქვა მივლინება. და შენ თუ იყავი თბილისში, გადაგასახლებდნენ ზუგდიდში, ან ზუგდიდში თუ იყავი, გადაგასახლებდნენ თბილისში, ან გადაგასახლებდნენ რუსთავში და ვერც მიხვდებოდი რატომ. ეს, რა თქმა უნდა, იმ ფუნდამენტურ პრინციპს, რომელიც თქვენ წარმოიდგინეთ, გვიწერია, რომ გავიხსენოთ 21 წლის კონსტიტუციაში ჯერ კიდევ, რომ მოსამართლე არის, არ შეიძლება მოსამართლის შეცვლა მანამ, სანამ ის დაასრულებს საქმის განხილვას. აი ეს პრინციპი, რომელიც ჯერ კიდევ 21 წელს შემოიტანა საქართველომ და არის თანამედროვე პრინციპი, ირღვეოდა ამ წესით. ჩვენ გთავაზობთ რეფორმას მივლინების წესის, რაც გულისხმობს შემდეგ. პირველ რიგში მოსამართლე, რომელიც მივლინებაში მიდის, უნდა იყოს თანახმა, მისი თანხმობა უნდა არსებობდეს. მხოლოდ გამონაკლის შემთხვევებში შეიძლება, რომ მისი თანხმობის გარეშე, ოღონდ გარკვეული ვადით და გარკვეული პირობებით, მიევლინოს მოსამართლე სადღაც, ოღონდ ეს სადღაც უნდა იყოს ის ადგილი, რომელიც უნდა აკმაყოფილებდეს მკაცრ კრიტერიუმებს. უნდა არსებობდეს მიზეზი, ობიექტური, რატომ ხდება მივლინება მოსამართლის ამ თუ იმ ადგილზე. მაგალითად, უნდა არსებობდეს მტკიცებულება, რომ რომელიღაც სასამართლოს უჭირს, აქვს მევრი საქმე და ვერ იხილავს ამ საქმეებს ვადაში. ანუ არსებობს გადატვირთულობა. თუ გადატვირთულობა არ არსებობს, გაუგებარია რატომ აგზავნით მოსამართლეს რომელიღაც სხვა სასამართლოში. გარდა ამისა, უნდა არსებობდეს ვაკანსიის შევსების სახლებური წესი. თუ მივავლინეთ მოსამართლე რომელიმე სასამართლოში დროებით, იქნება ეს პარალელურად უნდა გამოცხადდეს ვაკანსია და შეივსოს მოცემულ სასამართლოში ეს ვაკანსია, ისე რომ მივლინებულმა მოსამართლემ უკვე მასთან შეთანხმებული წესით და სცენარით ან დარჩეს იმ სასამართლოში ვაკანსიის შევსების გზით, თუ მოუნდა, ან დაუბრუნდეს თავის მშობლიურ
სასამართლოს, საიდანაც ის დროებით სხვაგან წავიდა. ეს ხელ შეუწყობს მოსამართლეებისთვის კარიერის სწორად დაგეგმასაც. Და ისინი აღარ იქნებიან მუდმივად იმის შიში, რომ სწორად და სამართლიანად თუ განიხილა საქმე, ხვალდილი შეიძლება რუსთავში რომზის აღმოჩნდეს ბათუმში, ან ზუგდიდში, ან პირიქით. მოსამართლის დაცულობა არის მთავარი დევიზი ამ რეფორმის. ჩვენ ამ რეფორმით ასევე ვართმევთ სასამართლოს თავმჯდომარეებს უფლებამოსილებას აღძრას დისციპლინური საქმე საკუთარი სასამართლოს მოსამართლის წინააღმდეგ. მეწეღანო ახსენე, რომ სასამართლოები სამინისტროსავით იმართებიან მეთქი და სამინისტროებში ასეა. დიახ, როდესაც თანამშრომელი რაღაცას დააშავებს, მინისტრი წვეთს აღიძრას თუ არა დისციპლინური სამართალწარმოება მოცემული, ასე ვთქვათ, ბჭყალებში თუ ბჭყალებო ცუდი თანამშრომლის წინააღმდეგ. ასე არის სწორედ დღეს სასამართლოებშიც, რაც არის აბსოლუტურად დაუშვებელი. Და ჩვენ გვინდა, რომ სასამართლოს თავმჯდომარეები აღარ ფლობდნენ ამ ბერკეტს, იმიტომ რომ მათ რომ აქვთ ეს ბერკეტი, შემდეგ საკუთარი სასამართლოს მოსამართლეს არაპირდაპირ შეიძლება დაემუქროს კიდეც, რომ თუ საქმე სწორად განიხილავს, ეს გამოიწვევს დისციპლინურ დევნას. ჩვენ გვინდა, რომ მოსამართლის დისციპლინური დევნის უფლებამოსილება ჰქონდეს მხოლოდ და მხოლოდ იმ სტრუქტურას, რომლის დეპოლიტიზაციაც ერთად ჩავატარეთ, და ეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭო. აქ არის ერთი სიახლე თავდაპირველი პროექტისგან განსხვავებით. ეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შიგნით დამოუკიდებელი ინსპექტორის ინსტიტუტი, რომელიც მართველ კოალიციას კარგად ახსოვს, რომ არ იყო იუსტიციის სამინისტროს თავდაპირველ პროექტში, არ იყო იმ პროექტში, რომელიც ვენეციის კომისიაში გაიგზავნა, მაგრამ როგორც გითხარით, როდესაც ჩვენ უკვე ახალ ხელმძღვანელობასთან ამ რეფორმას გადავხედეთ, სანამ თქვენ წინაშე წარდგებოდით, მე გავიზიარე ის აზრი, რაც ქალბატონმა ნინომ შემოგთავაზა, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში შეიქმნას ინსპექტორის ინსტიტუტი. რატომ? რატომ და იმიტომ, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მდივანთან არის ასეთი დევს ძალიან ბევრი საქმე მოსამართლეების წინააღმდეგ, ჩივიან მოქალაქეები. ეს საქმეები თითქმის არც ერთი არ მეშლება, ალბათ განხილული არ არის. იმიტომ რომ იქ მოქმედებს პრინციპი ჩემ შულს ხომ არ მოვჭრი კუცს. და მდივანი და იუსტიციის უმაღლესი საბჭო დისციპლინურ დევნაზე პრაქტიკულად, ალბათ შეიძლება ღია თითქოს, ამბობენ უარს. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან ცუდი პრაქტიკა. და ალბათ ინსტიტუციურად ეს რომ გასწორდეს, ვიფიქრეთ ასე და ნახოთ როგორი აზრები გამოითქმება, რომ ჩვენ არ დავტოვოთ ეს საკითხი მხოლოდ ერთი ადამიანის ხელში. და შეიქმნას დამოუკიდებელი ინსპექტორის ინსტიტუტიც, რომელიც შეისწავლის მოცემულ საჩივარს, შეიძლება აღძრას დისციპლინური წარმოება. მაგრამ რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზე შევთანხმდით სწორედ მე და ქალბატონი ნინო, რომ ინსპექტორი საბოლოო გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს. აი ეს არის მთავარი. ის იქნება გარანტი მდივანთან და სხვა წევრებთან ერთად იმისა, რომ ერთი ხელიდან გავა ეს პროცესი, რომ ერთ ადამიანზე არ იყოს ეს დამოკიდებული და დაიწყებს შესწავლას, ექნება ვალდებულება, რომ შეისწავლოს, ჩართოს პროცესი. და შემდეგ პროცესი როგორ დასრულდება, დამთავრდება ეს სანქციით მოსამართლის წინააღმდეგ თუ არა, ამას რა თქმა უნდა გადაწყვეტს იუსტიციის უმაღლესი საბჭო, ანუ ის წევრები, რომლებიც მოსამართლეები არიან და რომლებიც არჩეული არიან პარლამენტის მიერ. ძალიან დიდი სიახლე ასევე, რომ სასამართლოს თავმჯდომარეები აღარ იქნებიან არამოსამართლეები, რაც გულისხმობ ამაში. დღეს სასამართლოს თავმჯდომარე რა თქმა უნდა არის მოსამართლე. სასამართლოს თავმჯდომარეს დღეს რუსთავში, თბილისში, ზუგდიდში ჰქვია მოსამართლე. მაგრამ ის საქმეებს არ იხილავს. მაგალითად, ბატონი კოტე კუბლაშვილი რამდენი წელი იყო, აღარ მახსოვს, ძალიან ბევრი წელი იყო თავმჯდომარე, იყო მოსამართლე, ჩვენი ქვეყნის უზენაესი მოსამართლე, მას ისე დაასრულა თავისი საქმიანობა, ერთი საქმე არ განუხილავს. ეს იყო მოსამართლე,
რომელსაც არც ერთი საქმე არ განუხილავს. დღეს ასეა, ჩვენ გვყავს სასამართლოს თავმჯდომარეები, რომლებიც მოსამართლეები არიან, მათ აცვიათ მანდია, მაგრამ მათ არ აქვთ ვალდებულება განიხილონ საქმეები. ამიტომაც ისინი არიან ქცეული სასამართლოს ინსპექტორებად. ესენი არიან სასამართლოს ინსპექტორები. აკონტროლებენ მოსამართლეს რა გადაწყვეტილება მიიღოს. თუ არ მოეწონათ რომელიმე მოსამართლე, გაუშვებენ მივლინებაში, ასე ქვია, როგორც აგიხსენით, ან არ ვისცემენ, ვთქვათ, მანქანას თუ ბენზინს თუ რა ვიცი რაც ეკუთვნის. ან და უფრო უარესი, აღუძრავენ, იმიტომ რომ ამის უფლება აქვთ, დისციპლინურ დევნას. ესე იგი, ჩვენ არა მხოლოდ სასამართლოს თავმჯდომარეს ვართმევთ ამ უფლება მოსილებას, რომ საკუთარი მოსამართლე დევნოს სწორ გადაწყვეტილებისთვის, არამედ შემოგვაქვს და თან ამავე დროს უნაწილებს საქმეებს. საქმესაც გინაწილებ, გაკონტროლებ კიდეც და თუ არ მომეწონე გჯი, ეს არ არის ინდივიდუალური სასამართლოს მოსამართლის დამოუკიდებლობა. ამიტომაც არ ექნებათ დისციპლინური დევნის უფლება მოსილება თავმჯდომარეებს, მათ აირჩევენ საკუთარი მოსამართლეები და ისინი იქნებიან მხოლოდ და მხოლოდ პრიმუს ინტერ პარეს, ანუ რიგითებში პირველი და არა დირექტორი, იმიტომ რომ სასამართლოს ეს დირექტორები ყავთ. და ამ რეფორმით შემოვა ვალდებულება, რომ სასამართლოს თავმჯდომარის ფუნქციები, რაც არის დღეს კანონში, იქ პირველ ქვეპუნქტად დაემატება, იხილავს საქმეებს. სასამართლოს თავმჯდომარე, რომელიც იქნება რიგითებს შორის პირველი, ექნება ვალდებულება განიხილოს საქმეები. ისინი იღებენ ყველა იმ ბენეფიტს, რაც მოსამართლეს უნდა ჰქონდეს და მოსამართლეს უნდა ჰქონდეს დიდი ხელფასი და პრემია და როგორც კი ჩვენი ეკონომიკური კეთილდღეობა ამის საშუალებას მოგცემს, თავრობა პირველ რიგში ამისთვის იზრუნებს, რომ თქვენი ხელფასები და პრემიები, პრემიებიც, იმიტომ რომ გჭირდებათ, როგორც ვიცი, უკონტროლო სისტემა იყო და ახლა კონტროლდება, მაგრამ რაც თავია, პენსიებიც იყოს მაღალი. ამაზე არ არის საუბარი, ამაზე ჩვენ არ დავობთ, მაგრამ აუცილებელია, რომ ეს პროცესი იყოს ჯანსაღი და თუ კი იღებ კარგ ხელფას, თუ კი გაცვია მანტია, განიხილოს საქმეც. ასეთი იქნება ჩვენი სასამართლოს თავმჯდომარეების მომავალი ბედი. ამის სანაცვლოდ ჩვენ სასამართლოს თავმჯდომარეებს ჩამოვაცილებთ ყველა იმ ადმინისტრაციულ ფუნქციას, რაც დღეს აქვთ. დღეს ისინი რეალურად არიან კანცლერებიც, აპარატის უფროსებიც და ადმინისტრაციული საქმიანობით არიან დაკავებულები. ამ უფლებამოსილებებს, რაც მათთვის ზედმეტი ტვირთია, რა კი საქმეების განხილვას დაიწყებენ, უკვე ზედმეტი ტვირთი იქნება, რა თქმა უნდა, მთლიანად ამ კანონით გადავა სასამართლოს მენეჯერის ხელში. იქნება სასამართლო უფლებამოსილების მატარებელი პირი, სასამართლოს თავმჯდომარე, რომელიც რიგითებს შორის პირველი იქნება, და იქნება მენეჯერი, რომელიც მთლიანად სასამართლოს ფუნქციონირებას აწყობს. იქნება ეს კადრები ადმინისტრაციაში, იქნება ეს პრინტერი, სკანერი, კომპიუტერი, ქაღალდის საბეჭდი თუ სხვა. ამაზე არ უნდა ზრუნავდეს სასამართლოს თავმჯდომარე. რაც შეეხება იუსტიციის უმაღლეს სკოლას, ეს სკოლა დღეს სკოლა არ არის, ეს არის ერთი ჩვეულებრივი ტრენინგ ცენტრი. ეს არ არის სკოლა, რომელიც ჭედავს, ქმნის, ძერწავს და გვაძლევს საზოგადოებას მოსამართლეებს. ეს არის ტრენინგ ცენტრი, რომელშიც რაღაცებს ისწავლი, მოისმენ, მე ამით არ ვაკნინებ, რაც არის პროგრამა, ის არის რაც არის, მაგრამ ვაღიაროთ, რომ შეიძლება კიდევ უფრო უკეთესი. ამიტომ სკოლა საჭიროებს ფუნდამენტურ რეფორმას, რაც აქ ამ წუთში შემოთავაზებული არ არის, ფუნდამენტური რეფორმა აქ შემოთავაზებული არ არის. მაგრამ ეს იქნება მომდევნო ეტაპი, რომლითაც ჩვენ თქვენ წინაშე წარდგებით და მე ქალბატონ ნინოს იმედი მაქვს, რომ სკოლას ის, მას აქვს ამისთვის ბევრი დრო, კიდევ 9 წელი, რომ სკოლას დაამსგავსებს სკოლას, იმიტომ რომ ეს სკოლა დღეს სკოლა არ არის. ერთადერთი მნიშვნელოვანი სიახლე, დეტალებზე არ შევჩერდები, რაზეც დღესაც უჯელობდით, არის ის, რომ რაც ეხლავე უკვე გთავაზობთ, რომ შემოვიტანოთ, რომ სკოლაში გავაჩინოთ საღამოს სწავლებაც. რატომ? ხშირად ვაწყდებით ესეთ პრობლემას, რომ ის კანდიდატები, ვისაც უნდა რომ მოსამართლე გახდეს, ესენი არ არიან, ასე ვთქვათ,
მხოლოდ პირველადი განათლების მქონე ხალხი, ესენი არიან იურისტები, რომელსაც უკვე დიპლომი აქვს, რომელსაც უნდა რომ გახდეს მოსამართლე, შეიძლება მუშაობს კიდეც. ის ვერ დატოვებს სამსახურს და ჩვენ გვინდა გთავაზობთ, რომ მივცეთ ასეთ ადამიანებს დღის განმავლობაში მუშაობის საშუალება და საღამოსაც შეძლონ, რომ მიიღონ ის განათლება, რაც აუცილებელია, რომ გახდე მოსამართლე. რა თქმა უნდა, კითხვა-პასუხის რეჟიმში მე კიდე უფრო ბევრი რამის თქმის საშუალება მომეცემა, მაგრამ აქ სანამ დავასრულებ, მინდა ერთი რამ ვთქვა, რაც არის მნიშვნელოვანი. ყველას გახსოვთ, განსაკუთრებით მართველ უმრავლესობას პარლამენტში, რომ პირველი ტალღა რეფორმის, როდესაც ჩატარდა, ჩვენ თქვით ასეთი რამ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არასასამართლო წევრებს, არამოსამართლე წევრებს, რომლებსაც თქვენ აირჩევდით, ასეთი იყო ჩვენი პროექტი, ჩემი პროექტი, რომელიც მე თქვენ შემოგთავაზეთ და როგორიც მოვიდა თქვენამდე, არა მოსამართლე წევრებს თქვენ აირჩევდით უმრავლესობით. უბრალო უმრავლესობით. ამის შემდეგ პარლამენტია, იქ ოპოზიციამ თავისი მოთხოვნები გვახსოვს დააყენა, უმრავლესობაშიც ზოგიერთმა მოთხოვნას დაუჭირა მხარი ჩვენ დასამწუხაროდ და ეს პროექტი მაშინ შეიცვალა. შეიცვალა ისე რომ ჩვენ თქვით მაშინ, რომ ორ მოსამართლე წევრს პარლამენტი ჩვეულებრივი უმრავლესობით კი არ აირჩევდა, არამედ 2/3 უმრავლესობით. აი ასე დარჩა დღემდე ერთი ადგილი ცარიელი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, იმიტომ რომ ოპოზიცია უარს აცხადებს მონაწილეობა მიიღოს ამ პროცესში, მოითხოვეს, რომ 2/3 გააკეთეთ. მე როგორც თქვი კაცრი ხელის მომხრე ვამბობდი, რომ ეს არ შეიძლება, ეს დათმობა, იმიტომ რომ ამაში სხვა რაღაც დევს, ამაში დევს ჩიხში შეყვანის სურვილი და არა ის, რომ დემოკრატია იყოს. და დღემდე გავიდა 2 წელზე მეტი, პრაქტიკამ დაამტკიცა, რომ ამ ადამიანებს ის კი არ სურდათ, რომ შიდა დემოკრატია ყოფილიყო, არამედ ამ ადამიანებს სურდათ, რომ ვაკანტური დარჩენილიყო ადგილები იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და ახლად შესულ წევრებს ვერაფერი ვერ გადაეწყვიტათ და ისევ ძველი ძალა ყოფილიყო უმრავლესობაში. აი ეს იყო პოლიტიკური მიზანი. შემდეგ ახალი კონსტიტუცია შევიდა ძალაში, რომლის თანახმადაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ერთ წევრს ასახელებს პრეზიდენტი და ის 2 დარჩენილი ადგილი, რაც იყო, ერთ-ერთი ამგზით შეიფსო. დღეს ერთი ვაკანტური პოზიცია, რომლის შემსები არავინაა, ისევ რჩება. ეს ხელს უშლის მუშაობას ახალ ხელმძღვანელს, ხელს უშლის მუშაობაში იმ მოსამართლე წევრებსაც და არამოსამართლე წევრებსაც, რომლებსაც სურთ ხოლმე, რომ პროცესი გააჯანსაღონ, მაგრამ ხმები არ ყოფნით. არ შეიძლება ამ პოზიციის ვაკანტურად დატოვება, ამიტომ მე გთავაზობთ და თქვენი მხარდაჭერის იმედი მაქვს, რომ დავუბრუნდეთ იმ პირველად პროექტს, რაც იყო იუსტიციის სამინისტროს პროექტი და რომელიც გულისხმობდა, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრებს უბრალო უმრავლესობით ირჩევს პარლამენტი. და ამ გზით შევავსოთ ის ვაკანსია, რაც არსებობს. დღეს ეს არის ვაკანტური. ერთი წევრი არ ყავს და ალბათ სანამ ახალი პარლამენტი არ იქნება, არ ეყოლება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, რაც ხშირ შემთხვევაში პარალიზებას იწვევს. მე აღარ შევჩერდები იმ მნიშვნელოვან, მაგრამ ეგრეთ წოდებულ პატარა საკითხებზე, როგორც არის მაგალითად ჩვენ გთავაზობთ ამ რეფორმით, რომ დისციპლინური დევნა როცა მიმდინარეობს მოსამართლის წინააღმდეგ, დღეს ეს არის კონფიდენციალური, მაგრამ გავხსნათ ეს პროცესი ცოტა, რომ მოსამართლის უფლებები იყოს დაცული და თუ კი მოცემული მოსამართლე, რომლის წინააღმდეგაც დევნა მიმდინარეობს, თანახმაა, მივცეთ უფლება, რომ ეს იყოს საჯარო, არ იყოს კონფიდენციალური, თუ კი ის თანახმა. მე მქონია შემთხვევები, ვერ ვიხსენებ ახლა სახელ საქმის, თუ არ მეშლება გაბაიძე საქართველოს წინააღმდეგ, როდესაც მოსამართლე ამბობდა სტრასბურგში, ჩიოდა, რომ ვერაფერს ვერ ვამტკიცებ, რომ მართალი ვარ, იმიტომ რომ საქმე არის დახურული. გავხსნათ საქმე და საზოგადოება დაინახავს, რომ მე უსამართლოდ მდევნიან.
და საქმეს ვერავინ ვერ ხსნიდა, რომ საზოგადოებას დაენახა, რომ ის მართლაც უსამართლოდ დევნილი იყო, იმიტომ რომ საქმეში კანონში ეწერა, რომ არავის აკუფლება ეს საქმე გამოიტანოს საჯაროზე, სამსჯავროზე. ეს არის ძალიან მოკლედ ის, როგორც აქ ითქვა, უმნიშვნელოვანესი მომდევნო ტალღა მართლმსაჯულების, რომლის მიღებასაც ჩვენ გთავაზობთ. ეს არის წელიწადზე მეტი დროის ნამუშევარი და კარგად გააზრებული რეფორმა, რომელსაც მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მხარს დაუჭერთ და მომავალ თაობებს, როცა კითხავენ რა გააკეთე ხელისუფლებაში, რომ იყავი, რა დამიტოვე როგორც ქვეყანა, ჩვენ ვეტყვით, დაგიტოვე არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი, დაგიტოვე აი ეს ინსტიტუციურად გამყარებული სასამართლო, სადაც თუ ვინმე დაგჩაგრა საქმეს მოიგებ, და დაგიტოვე ისეთი სასამართლო, სადაც თუ ინდივიდი მართალია, დიახ, სახელმწიფოს დავასაც მოუგებს და ვერავინ ვერასდროს ვერავის უკანონოდ ვერ ჩააგდებს ციხეში. აი თუ ჩვენ შევძლებთ, რომ მომავალ თაობებს ეს უთხრათ, ეს მართლაც იქნება თქვენი საქართველოს პარლამენტის დამსახურება. დიდი მადლობა.